გამომშვიდობით სათქო ანუყურებთ საინფორმაციო გამოშვება კურსოს სტუდიაში სოფო კორტავა მუშაობს. Patriot Alliance-ის რამდენიმე წევრმა თავდაცვისა და გარემოს დაცვის მინისტრების გადაყენებისა და საარჩევნო გარემოს შეცვლის მოთხოვნით დედაქალაქში უვადო შიმშილობა 8 ნოემბერს დაიწყო. Შეუერთდება თუ არა საპროტესტო ტალღას რეგიონებიც. Patriot Alliance საქართველოს მთავრობა საგარეჯოსა და მარტვილში გამართული შუალედური არჩევნების გაყალბებაში სცემს ბრალს. აღიძრა სისხლის სამართლის საქმე და დაისაჯონ გაყალბებაში მონაწილე პირები. რუსთაველის გამზირზე გამართული მანიფესტაციის, მოგვიანებით კი სახელმწიფო კანცელარიასთან საპროტესტო აქციის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა თავდაცვისა და გარემოს დაცვის მინისტრების გადაყენება და საარჩევნო გარემოს შეცვლა იყო. ხელისუფლებამ უნდა მოგცეს მყარი გარანტიები. Რომ 2016 წლის არჩევნებს არ ჩაატარებს იგივე რეჟიმში, რა რეჟიმში ჩაატარა საგარეჯოს არჩევნები. სამარცხვინოდ ჩაატარა ეს არჩევნები. პრემიერ-მინისტრმა გადააყენოს ორი მინისტრი, ხიდაშვილი და აგულაშვილი, რომელიც ღიად ერეოდნენ საარჩევნო პროცესს. Და მეორე მოთხოვნა არის სასწრაფო დაიწყოს პარლამენტმა განხილვა ძალიან აუცილებელი შესწორებების საარჩევნო კოდექსში და საერთოდ სიების საკითხი და მთელი ამ საარჩევნო სისტემა უნდა იყოს მოწესრიგებული და უნდა გადაიხედოს სასწრაფოდ. თბილისში გამართულ საპროტესტო აქციას პარტიის რეგიონული წარმომადგენლები შეუერთდნენ. დედაქალაქიდან დაბრუნებული ფოთის საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარის განცხადებით ჩატარებულმა არჩევნებმა ცხადყო, რომ თამაში თითქოს დემოკრატიული ქვეყანა ვართ არის ზღაპარი. არ შეიძლება რომ წაგვეგო, მაგრამ სახელმწიფო რესურსმა თავისი სიტუაცია მაინც შეასრულა, თავის მისია შეასრულა ასე თუ ისე და ეს იყო ის ტრენინგი, რაც 16 წელს ალბათ საპარლამენტო არჩევნებში ვანახებს იმ სიტუაციას, როგორ ჩატარდება საქართველოში არჩევნები. შიმშილობა იქნება საჭირო. ვიშიმშილებთ. ეს არის ჩვენი შვილების და შვილიშვილების მომავალი, იმიტომ რომ თამაში იმის, რომ ჩვენ დემოკრატიული ქვეყანა ვართ, ეს არის ჯერჯერობით ზღაპარი და ხვალდაზე უნდა მართლა გავხდეთ დემოკრატიული სახელმწიფო. ნაღდათ უნდა იყოს დემოკრატიული არჩევნები, ნაღდათ ხალხს უნდა მივცეთ იმის უფლება, რომ თავისი რჩეული აირჩიოს, არა ოქმებით კეთდებოდეს ყველა არჩევნი. აქციაზე დაანონსებულ უვადო შიმშილობას შესაძლოა მალე საქართველოს რეგიონებით შეუერთდეს. ნაბადი ცუბანში მრავალსართულიან კორპუსს აწვიმს. მცხოვრებლები დახმარებას ითხოვენ. იგეგმება თუ არა საცხოვრებელი სახლის სახურავის რეაბილიტაცია. ხალი ჩამოდის, არა მაქვს საშუალება რომ დავდგე აქანე და რა ქვია მაგას სამზარეულოში, რომ ან თებში გავრეცხო, ან რაღაც გასაკეთებელია გავაკეთო. არა მაქვს ამის საშუალება, კი ხედავ პიროვნებს, რომ ზურგი მისვლდება, რა გვინდას არ უდგავს. ეს ჭავჭავაძის ქუჩაზე მდებარე მრავალსართულიანი კორპუსია. ნომერ 140-ში მცხოვრებლებმა დღეს 19 ალღას დახმარებისთვის მიმართეს. მობინადრეები სახურავის შეკეთებას მოითხოვენ. დღევანდელმა უამინდობამ განსაკუთრებული პრობლემები მაღალი სართულის მცხოვრებლებს შეუქმნა. მოსახლეობა წყალი ოთახებში ჩაოვიდა. ჩვენთან საუბარში ისინი ამბობენ, რომ ამ პრობლემის მოგვარებას წლები აითხოვენ. საკითხი წინა ხელისუფლების პერიოდშიც აქტუალური იყო და ახლაც არაფერი შეცვლილა. წვიმს ეს ნაწვიმარი წყალი და მერვე სართულზე, მეშვიდე სართულზე ჩადის. რამდენჯერ მიმართეთ ჩვენ შესაბამის ორგანოებს განცხადებით. ამით შემოიფარგლებიან, რომ დაწერი განცხადება. რამდენჯერ დავწერე, მიმიტანე, მაგრამ არ მივიტანე, მაგრამ არასოდეს შედეგი, ვინმე მოვიდა, შეამოწმა არ ყოფილა. არასოდეს ფული არ აქვს ბიუჯეტში და უკვე აგერმა დაამთავრეს, მე მგონი მოღვაწეობა და როდის ექნებათ ფული ბიუჯეტში, არ ვიცი და კი არ ვთხოვთ, მოვითხოვთ, რომ ვალდებული არიან და მოვიდნენ და შეაკეთოთ. წინა ხელისუფლების დროს, რომ მას ვიზამდით, შევატყობინებდით, მოვიდოდნენ და გახედავდნენ მაინც რაში იყო საქმე, ამას მაინც ნახავდნენ და ამ ხელისუფლების დროს არც არავინ მოდის და არც არავინ ხედავს არაფერს. ელემენტალური საქმე რო გავაკეთო, იმის საშუალება არ მაქვს. სველი წერტილებთან ახლოს ვერ მივდივარ, შუქია და საერთოდ გაგვეთიშა შუქი ამ წყლის გამო, ხო და არ ვიცი რაზომებს მიმმართოთ, არ ვიცი, დახმარება ვითხოვეთ, არანაირი დახმარებას არ ხედავთ, ხო და მოვითხოვთ რომ მოგვაქციონ ყურადღება და გადაგვიხურონ სახურავი.
ცხოვრებლობის თქმით, ათეულობით დაწერილი განცხადებების პასუხი ყოველთვის ერთი და იგივეა. ბიუჯეტში არსებული არასაკმარისი თანხების გამოც პრობლემა ვერ გვარდება. მობინადრეები ადგილობრივი მუნიციპალიტეტისგან ითხოვენ, რომ ბინის გადახურვა 2016 წლის ბიუჯეტში მაინც გაითვალისწინონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი შიშობენ, რომ საცხოვრებლის დატოვება მოუწევთ. არც ერთი არ მოსულ აგანახ მარტო ხმის მისემის დროზე მოდიან. მარტო ხმა რომ მივცეთ ჩვენ. და იმიტომ მოდიან ახან. Муниципале имаше ромиведи муниципалитетში ეს ჩვენ არ გვეხებაო ეს ეხება მერიას მერიას და რომივედი იგა დადვენ საბუთი ერთი თვე და ამას იგი არა გაუდის ვად ახლა ისევლე უნდა დაწერო ეს ისევლე უნდა უძრა ხაჯერად უნდა თქვა არიცის ფოჩი ცხოვრობს ახანე ახანე არის და არიცია რომ რა მდგომარეობაშია ბინ თუ გინდა წყალია მარტო ახან წყალი აკა კანალიზაცია იგია სულ ლიფტი არ მუშაობს არაფერი არ მუშაობს ყველგან რაღაცა არის და ჩვენთვის არაფერი არა რო გაიგვიძებ და კაპ წყალი ეს რანაირია ახლა წინაწვიმა რო იყო მაშინ ჩემთან კიდე ჩამოვიდა სპალნაში სულ წყალი იყო ლოგინებზე სულ აწვიმ და ცელოფანი მქონდა დაფენილი ყველგან ასეთი მდგომარეობაა სულ გვაწუხებს ეს წყალი აკა ვიხჩობი ჩვენ სანამ სინკარი დაგვეგრევა თავზე მანამდე მოხედო თუ არა კაცი თუ დაიჭყლიდა და თუ მოკვდა მე რა თუნდა მოხედო მე დამთავრებულია ურემ გადაბრუნდება მე არა საშველი გადაბრუნებამდე უნდა მოგხედო დღეს მერიაში ამ თემაზე საუბარი არის სურვის ჩვენ დეტალების გარკვევას საკრებულოს ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარესთან შევეცადეთ სევარიან შენგელი ირწმუნება რომ მომავალი წლის ბიუჯეტით ამ საკითხის მოგვარება შესაძლებელი იქნება მისივე ინფორმაციით იგეგმება ქალაქში არსებული სხვა საცხოვრებელი კორპუსების სახურავების რეაბილიტაციაც თქვენ იცით რომ ახლა საკრებულოში აღმასრულებელ ხელისუფლებაში განიხილება აქტიურად საბიუჯეტო საკითხები და მომავალ წელს დაახლოებით 100,000 ლარის ფარგლებში იგეგმება ამ ადამიანებისათვის დახმარების გაწევა, ანუ შესაბამის სამუშაოების ჩატარება მაღლივ კორპუსებზე. სუსტად ახლა მიდის პროცესი, სადაც ჩვენ ვყალიბდებით იმ განცხადებებზე, რომელი განცხადებები შემოსული არის შესაბამისად აღმასრულებელ ხელისუფლებაში და საკრებულოში. ჭავჭავაძის ქუჩის მრავალსართულიანი კორპუსის მცხოვრებლები ადგილობრივი მთავრობისგან მეტ ყურადღებას მოითხოვენ. ისინი ჩინოვნიკებს ახსენებენ, რომ წინა საარჩევნო პერიოდის შემდეგაც არსებობენ და მათ დაპირებების შესრულებისკენ მოუწოდებენ. ფოთის კოლხეთი ადგილობრივი ბიუჯეტიდან 35,000 ლარით დაფინანსდება. საკითხი დღეს საკრებულოს რიგ გარეშე მოწვევის ხდომაზე დამტკიცდა. საკრებულოს რიგ გარეშე მოწვევის ხდომაზე პირველი საკითხად მიმდინარე წლის ბიუჯეტში ცვლილებები შეიტანეს. როგორც დღეს გახდა ცნობილი, ფოთის კოლხეთს 35,000 ლარი დაემატება. რამდენიმე დღის წინ ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა და ფეხბურთელებმა თვეობით გაუცემელ ხალფასებსა და პრემიებზე ღია დისაუბრეს. ისინი მერიაში შეიკრიბნენ და ქალაქის ხელმძღვანელ პირებს შეხვდნენ. ქალაქის საფინანსო სამსახურის უფროსი ამბობს, რომ გარკვეულ სფეროებში თანხები შემცირდა. ექსპერტიზის თანხები იყო გათვალისწინებული შესრულებული სამუშაოების, რომელსაც ვადა გაუგრძელდა და შესაბამისად ექსპერტიზა უკვე ვერ ესწრება მიმდინარე წელს, ამიტომ ექსპერტიზაზე გათვალისწინებული ხარჯები ამოღებული იქნა და შესაბამისად ამ თანხებით დაფინანსდა საფეხბურთო კლუბ კოლხეთი 2013-ის მიმდინარე ხარჯები. ექსპერტიზა არის აღმაშენებლის ტროტუარის მშენებლობის აღმაშენებლის მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლებისა და სტადიონის მშენებლობის ექსპერტიზის თანხები. მისი დამთავრება მოსალოდნელია წლის ბოლოს და შესაბამისად მას შემდეგ განხორციელდება მისი ექსპერტიზა. ანუ მომავალ წელს გათვალისწინებული იქნება ამ ობიექტების ექსპერტიზა. კიდევ ერთი სიახლე, რაც დღეს გახდა ცნობილი, ის არის, რომ მომავალი წლიდან საჯარო მოხელეების გადამზადებასა და ტრენინგებზე თანხებს ადგილობრივი ბიუჯეტი დააფარავს. თვითმმართველობის კოდექსში განხორციელებული უკანასკნელი ცვლილებების შედეგად მთავრობის დადგენილების საფუძველზე თვითმმართველობა საკუთარი სახელფასო ფონდის არანაკლებ 1%-ისა გამოყოფს საჯარო მოხელეების კვალიფიკაციის ასამაღლებლად მუშავდება გეგმა გრაფიკი სწავლებების, ტრენინგების და იმ სფეროების, სადაც საჯარო მოხელეები ჩათვლიან საჭირო ტრენინგების ჩატარებას. დღევანდელ ხდომაზე ფასისობის დღესასწაულის თარიღიც დამტკიცდა. 14 ნოემბერს ქალაქის სახალხო დღესასწაულს უმასპინძლებს. მანსანკანის ახალი სეზონი გაიხსნა. სასკოლო ლიგის პირველი შესარჩევი კონკურსი უკვე შედგა.
Ხიარულთა და საზრიანთა კლუბის სასკოლო ჩემპიონატის ახალი სეზონი დაიწყო. მან სანკანში წელს 10 გუნდი მონაწილეობს. კონკურსანტებმა საინტერესო და მრავალფეროვანი პროგრამა წარმოადგინეს. მეოთხედ ფინალში 5 გუნდი გადავიდა. ჩემპიონატი მეხუთე წელია მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრის ორგანიზებით ტარდება. გასული 4 წელი, 4-ვე ჩემპიონატი ყო ძალიან მაგარი, ძალიან ძლიერი გუნდები გამოდიოდნენ. წელს ნაკადი, ახალი ნაკადი მოდის. გამოვიდა 10 გუნდი. 5 გუნდი გადავიდა შემდეგ ეტაპზე, ანუ მე-4 ფინალში, დანარჩენ 5 გუნდს შანსი აქვს კიდევ ერთ ვეში დაამტკიცოს, რომ ღირსია მე-4 ფინალში რო ითამაშოს და იმ 5 გუნდს შეუერთდება 3 გუნდი. ძალიან მიხარია, რომ ესეთი რაღაცები ტარდება ფოთში, იმიტომ რომ მართლა საჭირო ახალგაზრდებისთვის ცოტა განტვირთვა. ძალიან მიხარია აგრეთვე ის, რომ ავიღეთ უმაღლესი ქულა, 25 ქულა. გაიხსნა კიდევ ერთი სეზონი ვასანკანის სკოლებს შორის, სულ მონაწილეობდა 10 გუნდი, კმაყოფილი ვარ, ნამდვილად თამაში იყო. არაჩვეულებრივი. გახარებული ვარ ორმაგად, იმდენად ჩემი გუნდი პირდაპირ გადავიდა ნახევარფინალში. მე-4 ფინალური კონკურსი თებერვალში გაიმართება და მასში 8 გუნდი მიიღებს მონაწილეობას. თოჯინების თეატრის ახალი წარმოდგენა კულტურის სახლში დღეს სისატურას პრემიერა გაიმართა. სამთვიანი მუშაობის შემდეგ ფოლკლორის ცენტრთან არსებული თოჯინების სახალხო თეატრი მაყურებლის წინაშე პრემიერი წარსდგა. ახალი სახალისო წარმოდგენის სისატურას ავტორიცა და რეჟისორიც ნალიტა ამირანაშვილია. სპექტაკლში 6 მსახიობია დაკავებული. ჭიდილის სიკეთესა და ბოროტება შორის და ზღაპრის უცვლელი დასასრული. მხიარული წარმოდგენა მოზარდებმა მოიწონეს. სპექტაკლი იყო ძალიან კარგი, მომეწონა რომ დამთავრდა კარგად და ის რომ სიკეთემ გაიმარჯვა. მე ძალიან მომეწონა სპექტაკლი და იმედი მაქვს შემდეგშიც იქნება ესეთი კარგი სპექტაკლი. ფოლკლორის ცენტრთან არსებული თოჯინების სახალხო თეატრი მოგეხსენებათ არის ფონდი ქველმოქმედი 2015-ის ერთ-ერთი მხარდამჭერი და მისასალმებელია ის ფაქტი, რომ სხვა სკოლებთან და საბავშვო ბაღებთან ერთად წარმოდგენილი იყო რამოდენიმე სოციალურად დაუცველი ოჯახის რამოდენიმე წევრიც, რომლებიც უფასოდ ესწრებოდნენ ამ არაჩვეულებრივ სპექტაკლს სისატურას. მეგრული სიმღერებიდან აიწყო მთლიანად SPS-ა და აქედან გადაწყვიტეთ ჩვენმა დასმა, რომ ბავშვებისთვის გვეჩვენები და ბავშვების დონეზე მოგვეყვანა ეს სპექტაკლი, რომ გაგვემხიარულებინა მათი ფანტაზიები, გაგვემდიდრებია და შემდეგ რეალობაში ალბათ ბავშვები ცხოვრებაში გამოიყენებენ ერთად ხარში დგომას და მე მგონი გამოვიდა შედგა ეს პრემიერა ბავშვებისთვის. სპექტაკლის ჩვენება კულტურის სახლში ახალ წლამდე გაგრძელდება. ახალ კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტს. ჰუმანური ნარკოპოლიტიკა, ხალმისაწვდომი ჯანდაცვა. ამ სახელწოდებით ნარკოტიკების მომხმარებელთა საქართველოს ქსელისა და ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის ორგანიზებით მგვალი მაგიდა გაიმართა. არასამთავრობო ორგანიზაციებმა სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებთან ერთად მოქმედ ნარკოპოლიტიკაზე იმსჯელეს. როგორც მრგვალი მაგიდის მონაწილეები აცხადებენ, ნარკოტიკული საშუალებების მოხმარება და მისგან განპირობებული მძიმე შედეგები საქართველოში კვლავ მოუგვარებელ პრობლემად რჩება. საკანონმდებლო ცვლილებების მიუხედავად ნარკოპოლიტიკა კვლავ დასჯაზეა ორიენტირებული და ჯანდაცვის სფეროში მკურნალობა, რეაბილიტაციის, ზიანის შემცირებისა და რესოციალიზაციის პროგრამები მცირეა. საკითხზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები ხელისუფლებას აღნიშნული პრობლემების დაუყოვნებლივ გადაჭრისკენ მოუწოდებენ და ამბობენ, რომ გამოსავალი ნარკოპოლიტიკის ჰუმანიზაციაა. დღეს ზიანის შემცირების სერვისები საქართველოში ხორციელდება გლობალური ფონდის დაფინანსების შესაბამისად. ეს გლობალური ფონდი მოგეხსენებათ 2 წელიწადში გადის ქვეყნიდან, შესაბამისად არსებობს საფრთხე ამ სერვისების წყვეტის. ამიტომ შემთხოვთ სახელმწიფოს, რომ ის სერვისები, რაც დღეს გლობალური ფონდის დაფინანსებით ხორციელდება ქვეყანაში, ამ სერვისების განხორციელება გადაიბარო სახელმწიფომ, შესაბამისად უზრუნველყოს მისი ხარისხი და უწყვეტობა. ეს არის ჩვენებავთ შფრიცების გაცვლის პროგრამა, გნებავთ ჩანაცვლებითი თერაპია, ფსიქოსოციალური სარეაბილიტაციო ცენტრების შექმნა. ამ ძირთადში არის ყველაზე დიდი პრობლემა დღეს გვაქვს ფსიქოსოციალური სარეაბილიტაციო ცენტრების არარსებობა ქვეყანაში, რაც ყველაზე მთავარ პრობლემას წარმოადგენს. ბოლო 10 წლეულის მანძილზე ადამიანების მიმართ ხორციელდებოდა დაჟაზე ორიენტირებული ღონისძიებები. ეს ადამიანები იყვნენ იზოლირებულები საზოგადოებისგან, მათ ასე ვთქვათ, სიცოცხლის და ჯანმრთელობის უფლება იყო ხელყოფილი. ამ საბოლოო ჯამში არ გამოიღო შედეგი. ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ დღეს ქმედით ნაბიჯებს გადადგას
სახელმწიფოს სწორედ ჯანდაცვის მიმართულებით და იმ ასე ვთქვათ რესურსებს გადაამისამართებს ადამიანების გამოჯანმრთელებაზე, მათი საზოგადოებაში დაბრუნებაზე, დღეს რომელიც იხარჯება ასე ვთქვათ ძალომაგონიზებებზე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ამას არანაირი შედეგი არ მოუტანია და ვერც მოიტანს. დღეისათვის სულ ეს იყო, მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.